Kutaisis Lado Meschishulis Sakhalobis Sakhamtsipo Dramaturgi Teatri Akhali Sezonistvis Emzadeba. Theatris Khamzvaneli Sulkhan Gogolashvili Pandemiuri Tslis Fonze Dasrulebul Sezons Dadebitad Apasebs. Ambobs Rom Gasul Tsels 5 Premiera Ziritadad Online Rezhimshi Momzadda. Rigit 161 Sezonis Gaxsna Ki Shakespeare's Macbethi Digegmeba. Online მუშაობდით რეპეტიციები ქონდა გავდიოდით Zoom-ით, Skype-ით, Messenger-ით, მიდიოდა საუბრები და შემდეგ კი როგორც კი რაღაც პატარაზე მოეშვებოდი, იმწუთში სცენაზე ვიკრიბებოდით და გამდით სპექტაკლებს და არ გავჩერებულვართ ამ ხრევ, მაგრამ მოიხსენოთ მაყურებლის ტაში მაინც სულ სხვა ამის ნიშნავს. მომავალშიც თავისთავად მზადდება ძალიან სერიოზული და გრანდიოზული პროექტი Shakespeare-ის Macbethი, საკმაოდ საინტერესო კონცეფციით, დაგაგებულია მთელი დასი და მარტო მთელი დასი მოწეული ყავს ირინა ლომინაძის კამერული კაპელა და მომავალში გვაქვს ძალიან საინტერესო პროექტები და ალბათ ფიქრობთ ძალიან ცნობილ რეჟისორების მოწვევას თუმცა